Sopel Khilvanashi mimdinare protsesebs gamoexmaura mesame sektori. Demokratiis instituti aqaris mtavrobas da Sopel Khilvanas mosakhleobas rekomendatsiit mimartavs. Archil Khakhutaishvilis ganzkhadebit regionis mtavrobam maksimalurat strafat unda uzrumelqos ojakhebis usaptkho adgilas gadaqvana. Asve adgilobrivebtan moaxtinon tserilobiti komunikatsia, mat choris khelshekrulebis gaphormeba kirit gaqvanis taobaze. Rats shekheba mosakhleobas Khakhutaishvili konkretuli pirobebis motkhovnaze tsin sakutari ojakhebis usaptkhoebis datsvisken moutsodebs. Ხელისუფლების თავმოყრის რეკომენდაციაც რომ საჭიროების შემთხვევაში თუნდაც სხვა საკუთრება თუ გააჩნია მოქალაქეს უზრუნველყო თქვა ტრანსპორტირების ხარჯების ან სხვა რაღაც სხვა ტექნიკური თქვა გადაადგილების ნაკავშირი ხარჯების არანაზღაურება. თავისუფლ უფრო განსაკუთრებული თხოვნა გვაქვს მოსახლეობასთან, რადგან აქ საქმე ეხება მათი ოჯახის წევრების ბავშვების სიცოცხლის და უსაფრთხოებას. ამიტომ ამ ეტაპზე, მოცემულ ეტაპზე რაღაც კონკრეტული პირობებით თამაში პირდაპირ საფრთხეს უქმნის ისევ მათ საფრთხეებას, ამიტომ აუცილებელია რომ ამიტომზე განერიდონ საფრთხის შემცველ ტერიტორიებს და მხოლოდ აი ამის შემდეგ, როცა უზრუნველყოფილი იქნება მათი საფრთხო საცხოვრისი გარემო, ასე ვთქვათ, და პირობები, მეორე მათთვის მისაღები ფორმებზე და პირობებზე ესაუბრონ ხელისუფლებას.